ლამაზი და ჯანსაღი კბილები ბავშვის პიროვნების განვითარების საფუძველია. ის უზრუნველყოფს პიროვნების წარმატებას დასრულებაში. გავფრთხილდით ბავშვების კბილებს, ეწვიეთ სტომატოლოგს რეგულარულად. ცრიული მოძრაობით ასწავლეთ ბავშვებს სწორად გამოხება. დიდი ყურადღება მიაქციეს სახლის ჰიგიენას. მოერიდეთ მამას ჩვენ. გამოიყენეთ კბილების ძაფი. კბილის ჯაგრის ბადებთ ცოტა კბილის პასტას ვიღებთ ჭიქით წყალს და ვიწყებთ კბილების გახერხვას ზემოთ ქვემოთ მარჯვნივ მარცხნივ ვასრიალებთ კბილის ჯაგრის ზემოთ ქვემოთ მარჯვნივ მარცხნივ ვიხერხავთ კბილებს ძილის წინ ვიღებთ კბილის ჯაგრის ვადებთ ცოტა კბილის პასტას ვიღებთ ჭიქით წყალს და ვიწყებთ კბილების გახერხვას ზემოთ ქვემოთ მარჯვნივ მარცხნივ ვასრიალებთ კბილის ჯაგრის ზემოთ ქვემოთ მარჯვნივ მარცხნივ ვიხერხავთ კბილებს დღეში ორჯერ დღეში ორჯერ ვიხერხავთ კბილებს.